Საქართველოს დამოუკიდებლობისკენ სწრაფვას გზა 1917 წლის რევოლუციებმა გაუხსნა. Ჯერ თებერვლის გადატრიალებამ დაამხო მონარქია, ხოლო ოქტომბრისამ უკვე რუსეთის დროებითი მთავრობა. Რუსეთის ხელისუფლებაში ბოლშევიკები მოვიდნენ და ლენინის თაოსნობით სოციალისტური წყობა დაამყარეს. Საქართველოს ეროვნული ინტერპარტიული საბჭოსთვის კი ნათელი გახდა, რომ საბჭოთა რუსეთის მთავრობა შეეცდებოდა თავისი იურისდიქციის გავრცელებას საქართველოშიც. Ამიტომ ქართველი პოლიტიკოსების ინიციატივით ამიერკავკასიის პოლიტიკურმა ძალებმა საბჭოთა რუსეთისგან გამიჯუნა გადაწყვიტეს. Დაფუძნდა ამიერკავკასიის კომისარიატი, რომელიც საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის დროებით ერთიან მართველობით ორგანოს წარმოადგენდა. Იგი მალევე ამიერკავკასიის დემოკრატიულ ფედერაციულ რესპუბლიკად გარდაიქმნა. Ამ ყველაფრის პარალელურად კი ჯერ კიდევ გრძელდებოდა პირველი მსოფლიო ომი. Საბოლოოდ სამივე ქვეყნის განსხვავებული კურსის გამო ერთმანეთისგან დამოუკიდებლად არსებობის გაგრძელება გარდაუვალი გახდა. Და აი ასე 1918 წლის 26 მაის სასახლის ქუჩაზე კავკასიის მეფისნაცვლის ყოფილ რეზიდენციაში თავისი უკანასკნელი სხდომა ჩაატარა ამიერკავკასიის სეიმმა და ერთი თვით ადრე შექმნილი ამიერკავკასიის დემოკრატიული ფედერაციული რესპუბლიკა დაშლილად გამოაცხადა. Იმავე დარბაზში შედგა საქართველოს ეროვნული საბჭოს სხდომა, რომლის თავმჯდომარემ ნოე ჟორდანიამ საქართველოს რესპუბლიკის დამოუკიდებლობის აქტს ხელი მოაწერა. Ერთადერთი სახელმწიფო, ვინც ამ დამოუკიდებლობას ასე ვთქვათ, გარანტორად უდგება არის გერმანია და შესაბამისად გერმანიის მოკავშირეები აღიარებენ საქართველოს დამოუკიდებლობას. Მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია ოსმალეთი აღიარებს და ამით საქართველოს ეხსნება ეგზისტენციალური საფრთხე. გერმანიის ომში დამარცხების შემდეგ კვლავ ხელახლა დგება, რომ უკვე ეს უნდა ცნოს დასავლეთის სხვა სახელმწიფოებმა, იმიტომ რომ გერმანია ფაქტობრივად გერმანიის იმპერია აღარ არსებობს. აქ იწყება უკვე საქართველოს პრობლემების საერთაშორისო ასპარეზზე, რადგან ის მაინც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ითვლება, რომ არის გერმანიის მოკავშირე. Ჩვენ არ გაგვიმართა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენზე ვინც დადოთ სონი, ის სახელმწიფო ფაქტობრივად აღარ არსებობს. რატო დადო გერმანიამ სონი საქართველოს? რაში აინტერესებს? ერთი მხრივ ეს იყო კავკასიის გასაღები და გერმანია სჭირდებოდა ბაქოს ნავთობი, რომელიც იმ პერიოდის სოფლიოში მთავარი ნავთობის საბადო იყო, ასე ვთქვათ. მეორე მხრივ სჭირდებოდა საქართველოს რკინიგზა, რომლითაც ასე ვთქვათ უკავშირდებოდა, როგორც დღეს აქვს საქართველოს სტრატეგიული კავშირი ევროპასა და აზიას შორის და აი ამ კონფლიქტის შემდეგაც აღმოჩნდა რამდენად მნიშვნელოვანი ეს ხაზი. მაშინას დაახლოებით იგივე ფუნქცია ჰქონდა და პლუს ამას ემატებოდა ჭიათურის მანგანუმი, რომელიც იმ პერიოდში ამ სამხედრო მრეწველობაში იყო მთავრესი, ასე ვთქვათ, რესურსი. საქართველოს ახლად შექმნილი რესპუბლიკის სულისკვეთება ერთდროულად ემყარებოდა პროლეტარიატის კეთილდღეობასაც და დემოკრატიის პრინციპებსაც, რითაც იგი იქცა სოციალისტური რუსეთის სამიზნედ. თუ ბოლშევიკები საუბრობდნენ, რომ უნდა დამყარდეს პროლეტარიატის დიქტატურა და შემდეგ პირდაპირ, ასე ვთქვათ, კომუნიზმი უნდა დამყარდეს, ქართველი სოციალ-დემოკრატების ხედვა იყო ისეთივე, როგორც დღეს არის, ვთქვათ, სკანდინავიის სოციალ-დემოკრატების. არანაირი დიქტატურა, არანაირი, ვთქვათ, რადიკალური, ასე ვთქვათ, ჩაკეტილობა. სახელმწიფო დაიტოვებს გარკვეულ მექანიზმებს კონტროლისას, თქვა, დიდი საწარმოების, დაიტოვებს გარკვეულ მუნიციპალურ საწარმოებს, მაგრამ ამავდროულად დაუშვებს კერძო საკუთრებას, ამავდროულად დაუშვებს კაპიტალიზმის გარკვეულ ფორმებს. რომ მაშინ რას ემსხვერპლა საქართველოს დამოუკიდებლობა? რუსულ იმპერიალიზმს. თავისთავად საქართველოს დამოუკიდებლობა ემსხვერპლა რუსულ იმპერიალიზმს და ემსხვერპლა ერთგვარ შიშს რუსეთის მხრიდან. საქართველო მეტნაკლებად წარმატებით აღწევდა ამ დემოკრატიის, ასე ვთქვათ, გზაზე ყოფნას, გარდაქმნებს და ამ დროს თვითონ, რომელსაც უფრო მეტი რესურსი ჰქონდა, უფრო მეტი შესაძლებლობა ჰქონდა, ამას, ასე ვთქვათ, ნისკე მიდიოდა დიქტატურის გზით, მიდიოდა, ასე ვთქვათ, ძიმე კომუნიზმის დამყარების გზით და მისთვის მიუღებელი იყო, რომ აი მისი ყოფილი თანაპარტიელების მართავდნენ მითუმეტეს ამას და საქართველოს რაღაცა გარკვეულწილად წარმატება მიიღწია დემოკრატიის გზით. საქართველოს პირველი რესპუბლიკის არსებობა სულ რაღაც 3 წლის შემდეგ დაუსვა წერტილი საბჭოთა რუსეთმა და 10 წლებლების განმავლობაში საზოგადოებაში არაერთი მცდარი მოსაზრება დაამკვიდრა. მითი პირველი, ნოე ჟორდანიას არ სურდა დამოუკიდებლობის გამოცხადება. ფიზიკურად თუ დავხედავთ 1917-18 წლის პოლიტიკურ რუკას, იქ მცირე სახელმწიფოები არ არსებობენ, ხო? ეს არის იმპერიული ეპოქა და საქართველოსთვის, საქართველოს პოლიტიკოსები რაზეც იბრძვიან და რაზეც სხვადასხვა ფორმაში მიდის დაპირისპირება ჟორდანიასა და სხვებს შორის, ეს არის რა ტიპის ავტონომია, რა ტიპის თვითმმართველობა უნდა ქონდეს. მითი მეორე, სოციალ-დემოკრატებმა მოკლეს ილია ჭავჭავაძე.
სიკვდილის შემდეგ ეს პირდაპირი ბრალდებები ნაკლებად ჩანს სოციალ-დემოკრატების ადმინისტრაციაში, თვითონაც ძალიან ბუნდოვანი იყო ეს კვლელობა. პირველი რესპუბლიკის დროს თითქმის არავინ არ ახსენებს ამ კვლელობას, თვითონ ეს ილიას მინდევრებიც. აი ეს უკვე არის საბჭოთა ხელისუფლების დამსახურება უკვე 28-29 და შემდეგი წლები და განსაკუთრებით 30-იან წლებში. ხთა თავისთავად ხო და ვის თუ არა მეშევიკებს აწყობდათ მერე უკვე ილიას მოშორება. ხო, თან მეშევიკებისადმი ილიას დაბრალება იყო მათთვის ორმხრივად მომგებიანი. ერთი რომ თქვა ეს ნაციონალისტური ის წამოეწია, ნაციონალიზმის შემოეტანა და ახალი ქართველი არის შეექმნა და მეორე პოლიტიკურად ჯერ კიდე მიუხედავად იმისა რომ ციხეებში არიან მენშევიკები ჯერ კიდე გავლენიანები არიან. მითი მესამე, ნოე ჯორდანიას ხელისუფლებამ ქვეყანა უბრძოლველად დათმო. აქედან წინააღმდეგობა საკმაოდ ძლავრად მიმდინარეობდა და აი მაგალითად თბილისის ბრძოლიდან ერთ თვეს გაგრძელდა კიდევ ბოლო ბრძოლები და დამფუძნებელმა კრებამ მიიღო გადაწყვეტილება რომ ამ საფრთხიდან გამომდინარე რომელიც არსებობდა კაპიტულაციის ხელის მოწერა თავრობის წევრების ნაწილი წასულიყო ემიგრაციაში და გაიგზელებდა იქ და ბრძოლა და მართლაც გაგზელდა იმის შედეგი იყო თქვა 24 საჯანყება თუ ჩვენ ნახავთ და გადავხედავთ მათ ბიოგრაფიას იმ პოლიტიკოსების 80-90% საბჭოთა ხელისუფლების მიერ არის დახვრეტილი და არც არ წასულა. უნდა აღინიშნოს, რომ თავდაპირველად დასავლეთის ქვეყნები სკეპტიკურად უყურებდნენ საქართველოს დამოუკიდებლობას და თავს იკავებდნენ იურიდიული აღიარებისგან. თუმცა ვითარებამ კვეთრად შეიცვალა 1920 წლის 7 მაისიდან, როცა რუსეთმა საქართველოს მაშინდელ საზღვრებში აღიარა. ეს კი მოხდა იმის შედეგად, რომ უკვე გასაბჭოებული სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან წამოსული წითელი არმია საქართველოს დაამარცხა და უკუაგდო. თუმცა ეს არ არის ერთადერთი უპრეცედენტო ამბავი პირველი რესპუბლიკის ისტორიაში. ფაქტი ერთი, საქართველოს სახით სოფლიოში შეიქმნა უპრეცედენტო მოდელის სახელმწიფო. ძალიან მოკლე დროში შევქმნით რაღაცა მზარდი სახელმწიფო და ძალიან საინტერესო მოდელი, რომელიც თქვა ევროპას თუ რამით გაგვიოცებია, ერთ-ერთი იყო ეს, რომ აი რამდენად სწრაფად შეიქმნა ეს საყოველთაო განათლების სისტემა, რამდენად სწრაფად შეიქმნა ეს შრომის ინსპექციები და თქვა შრომითი პოლიტიკა, საყოველთაო საარჩევნო ხმის მიცემის უფლება. ანუ ეს პროგრესული იდეები იყო იმ პერიოდში არამხოლოდ საქართველოს, არამედ ევროპისთვის სამაგალითო ქართული მოდელი. ფაქტი 2. საქართველოსში ჩამოსული ევროპული დელეგაცია აღფრთოვანებული დარჩა. ამ პერიოდში იმყოფებოდა ბრიტანეთის უმაღლესი კომისარი კავკასიაში ოლივერ ვორდროპი, რომელიც ძალიან ბევრს წერდა თავის თავრობას და აქედან იცნობდნენ და მეორე 1920 წლის სექტემბერში საქართველოში ეწვია ძალიან დიდი დელეგაცია ევროპელი სოციალისტები. საქართველოს ჩამოვიდნენ, როცა ეს ხალხი გაიცნეს, როგორ არიან ჩართული ქალები, ეს ერთი მათთვის იყო ერთ-ერთი ყველაზე განმასხვავებელი, რომ აი თქვა აღმოსავლეთის ორიენტალისტური დამოკიდებულება, რომ აღმოსავლეთში ქალები არ არიან წარმოდგენილი და ამ დროს საქართველოს ჩამოსვლისას ქალები ხვდებიან ტრიბუნებზე, ქალები ხვდებიან თქვა პოლიტიკურ დარბაზებში, პარლამენტში ყველგან და ამაზე არიან გაოცებული. დამოუკიდებლად გაოცებული არიან იმ რეფორმებით, რაც მაშინ საქართველოში გატარდა. ფაქტი 3. საქართველოს დამოუკიდებლობას იდეოლოგიურად მომზადებული შეხვდა. იგივე თერდალეულთა საქმიანობა, იგივე ეს მეორე, მესამე დასის საქმიანობა. ამან ფაქტობრივად უკვე ჩვენ მოგცა ცოდნა. აი რაც განასხვავებს რუსეთის იმპერიას საბჭოთა პერიოდისაგან. საბჭოთა პერიოდში ჩვენ ცოდნა არ ქონდა. დამოუკიდებლობა როცა გამოცხადდა, არ ვიცოდით რა უნდა გვექნა. ხო. აი არ ვიცოდით როგორი სახელმწიფო უნდა აგვეშენებინა, მაგრამ 18 წელს 26 მაისს უკვე ვიცოდით რა გვინდოდა. როგორი სახელმწიფო თუ შეიძლება გარდაიქმნას საქართველოს იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი ძალიან დამარცხდება უკრაინასთან. რუსეთის ასე ვთქვათ, იმპერიის გრევის შემდეგ ყოველთვის ჩდება დიდი შესაძლებლობათა ფანჯარა. თავარია როგორ გამოვიყენოთ. ერთის ჭირდება ცოდნა პოლიტიკის, წარსულის ცოდნა, ოხლის წარსულის და მოავლის ხედვა რამდენად გვექნება. ისტორია არ ცნობს რა იქნებოდა თუ ტიპის დაშვებებს. იგი ყოველთვის არსებულ ფაქტებზე დაყრდნობით მსჯელობს. ფაქტი კი ისაა, რომ საქართველოს ერთხელ უკვე შეძლო და იმპერიის პროვინციიდან მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უპრეცედენტო ტიპის სახელმწიფოდ ჩამოყალიბდა. დიდი მადლობა ესეთი საინტერესო ამბისთვის ზურას. მე უბრალოდ ჩემ სურვილს ვიტყვი, რომ ძალიან მინდა, რომ ყველა მიცოდეს აი ეს მნიშვნელოვანი დეტალები ჩვენი სახელმწიფოს შესახებ და ის დამახინჯებული წარმოდგენა ქართველობაზე, რომ რატომღაც რომელიც ბოლო პერიოდში მუდმივად მკვიდრდება და გვესმის, ეს არ არის სიმართლე. ჩვენი იდენტობა არის დემოკრატიაში, ჩვენი იდენტობა არის თანასწორ უფლებიანობაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, კიდევ ერთხელ ზურას დიდი მადლობა ამ ყველაფრის შეხსენებისთვის. ახლა გავალთ რეკლამა.